ქუთაისში ოცხელის ქუჩაზე მდებარე შენობა, რომელიც კლინიკური საავადმყოფოს სახელით იყო ცნობილი დღეიდან, დევნილი ოჯახების თავშესაფარი გახდა. აღნიშნულ შენობაში ახალი ბინა 9 იძულებით გადაადგილებულმა ოჯახმა მიიღო. დევნილებისათვის საოცნებო ბინების გადაცემის ცერემონიას მინისტრი სოზარ სუბარი, ამერიკის ელჩი საქართველოში რიჩარდ ნორლანდი, ასევე მხარისა და ქალაქის ხელმძღვანელობა ეწრებოდა. საავადმყოფოს ყოფილი შენობის რეაბილიტაცია მუნიციპალური განვითარების ფონდმა, ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტოს დაფინანსებით განახორციელა. პროექტის საერთო ღირებულება 5.560.000 ლარი შეადგინა. 109 ოჯახი მიიღო დღეს სახლი, მიიღო ჭერი. ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი რამ, რაც ადამიანის ცხოვრებაში, ოჯახის ცხოვრებაში ხდება. და თუ ნახავთ იმ პირობებს, გადავხედავთ რა პირობებშიც ამ ადამიანების აბსოლუტური უმრავლესობა ცხოვრობდა, კიდე უფრო მეტად მივხვდებით, რა მნიშვნელოვანია მათთვის ეს საჩუქარი, რომელიც ამერიკელი ხალხის საჩუქარი ამ ადამიანების მიმართ და ამერიკელი ხალხის საჩუქარია საქართველოს და ქართული სახელმწიფოს მიმართ. 22 წელი ადამიანები, რომლებიც ცხოვრობდნენ გაოსაზლის პირობებში, ნგრევად ობიექტებში, ჭაობში, ზოგიერთი მათგანი დღეიდან ცხოვრობენ ქუთაისის ცენტრში, მართლა უმაღლეს ხარისხის გარემონტებულ შენობაში. 600-მდე ბინა გადაეცა რამდენიმე წლის განმავლობაში დევნილებს. მე დიდი იმედი მაქვს, რომ ეს ადამიანები დაბრუნდებიან თავიანთ საცხოვრებელ სახლებში. მაგრამ ამ პერიოდში, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დღეს 109 დევნილმა ოჯახმა მიიღო, ესე იგი სრულად კარგად მაღალხარისხში გარემონტებული საცხოვრებელი ბინები, თქვენ დაათვალიერებლებთან ნახეთ და ნამდვილად ამ ადამიანებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი პროგრესია, რადგან ისინი გაუსაზლის პირობებში ცხოვრობდნენ. 109 ოჯახი არ არის ძალიან ბევრი, მაგრამ მე ვიცი, რომ შესაბამისი სამინისტრო დაახლოებით 20 16 სართულიანი კორპუსის მშენებლობას გეგმავს ქუთაისში. შესაბამის ტერიტორია ჩვენ ქალაქმა გამოყავით, ორი მშენებლობა უკვე იწყება და დაახლოებით 2-3 წელიწადში, როგორც ჩვენ ცნობილი არის, ქუთაისში ის პრობლემა, რომ დევნილები გაუსაზრდელ პირობებში ცხოვრობდნენ, აღარ აღმოიფხვრება. მიმდინარეობს მუშაობა, რა თქმა უნდა, ბატონო მინისტრო მოგახსენათ ალბათ, რომ ამ საკითხზე და კიდევ ერთ კვირაში უკვე დაიწყება ორი ახალი საცხოვრებელი სახლის შენობა ავტოქარხნის უბანში და ორი 8-სართულიანი სახლის. იქაც ძალიან ბევრი ოჯახი გადავა. ზოგადად საქართველოს თავობა ძალიან დიდი რუზუნებით მუშაობს ამ მიმართულებით და ჩვენც რა თქმა უნდა ყურადღებას ვისცემთ ყველანაირად, რაც შეგვიძლია ჩვენი შესაძლებლობის ფარგლებში. საავადმყოფოს ყოფილ შენობაში დევნილებისათვის ბინების გადაცემამდე ხელისუფლების წარმომადგენლები რიონის დასახლებაში ყოფილი ტურბაზის ტერიტორიაზე ჩასახლებულ დევნილებთან იმყოფებოდნენ. აღნიშნული დასახლება ნგრევად ობიექტად გამოცხადდა. დასახლებიდან იძულებით გადაადგილებული პირების გამოყვანას ემოციების გარეშე არ ჩაუვლია. უფრო მეტიც, ერთ-ერთი დევნილისაგან კომპლიმენტი მიიღო დევნილთა მინისტრმა. აა, მოვიდა შეთავაზება. ცოტნე ხარ, მასამძიმე მდგომარეობაში ხარ, ბატონო სოზა. დღეიდან გინახულება ხალხშენობაში. ყველანს, ვინც ჩვენ მდგომარეობა ასეთი ცუდი მდგომარეობიდან გამოგვიყვანეს, დიდი მადლობა ჩემ უფროსეს, ჩემ უმცროსეს. ყველას, ყველას, 22-ია, ტანჯვაში ვართ, ბებო, 22 წელი უკვე. და კარგად იყავით, ჯანმრთელად იყავით. ახალ ბინებში იძულებით გადაადგილებულ პირებს გამათბობელი და გასქურა დახვდათ.